Siamakit vom bobtrom tanametrove sa opero samqaro kartul artisteps didi pativis cemita gideba. Dats amqan momqarleb shoris chveni tanamemamulaebidan bevri khvteba. Mat shoris ert-erti qolaze tsarmatebuli akhalgazrda soprano Nino Machaidzea. Sa opero zhanris moqvarulebs gavakharebt da vetqvit rom 16 dekembers Tbilisis did sakonserto darbashshi gansakutrebuli saghamoelit. Nino Machaidze erovnuli muzikaluri tsentrisa da khelovanta kavshiris konsept artis organizabit pirval mashtabur konserts gamartavs. Pirveli qovlis unda aghnishnoro es aris proekti romelzats chven zalyan didi khani votsnebobdit, ase rom tsarmedginet rogor vemzadebit, rom rogorts ikna mobakherxet da vankhortselebt am მართლა დიდი ხნის ოცნებას. Ძალიან მრავალფეროვანი პროგრამა მოვიფიქრეთ, პროგრამა რომელიც გაახარებს ოპერილს მოყვარულ მსმენელს და ასევე არა მარტო, იმიტომ რომ რაღაც ნიკამ ისეთი სიურპრიზები მოიფიქრა, რომელსაც მე სწავლობ ახლა და რომელსაც შევასრულებ. Და რა ვიცი, ისეთი აი ყველაზე მთავარი რაც ჩვენ ასე ვთქვათ მოვიფიქრეთ და რაც გვინდა რომ გავაკეთოთ, ეს იქნება ერთი ძალიან ლამაზი და მშვენიერი აი ესეთი საზეიმო საღამოს ჩუქება ჩვენი მაყურებლისთვის. ბილეთები იყიდება, ბილეთები ჯიზე, ასევე 10-დან გაიხსნება სალარო და ჩვენ შევეცადეთ რომ ფასებიც ყოფილიყო ხელმისაწვდომი 15 ლარიანი არის ყველაზე დაბალი და 75 ლარიანი მაღალი. Რადგან ჩვენს მაყურებელს შეეძლოს აი მართლა გაიხარო. საქართველოში სულ ცოტა ხნის წინ დაბრუნებული ნინო რადიო ფორტუნას თათა სადრაძის გადაცემა Art FM-ში ესტუმრა და მსმენელს კონცერტის დეტალები გაანდო. პროექტზე დიდი ხანი ფიქრობდნენ. ნინო მაჩაიძის და ნიკოლოზ რაჭველის კოლაბორაცია არიებსა და დუეტებს ისეთი ცნობილი ოპერებიდან აერთიანებს, როგორებიც ტრავიატა, რიგოლეტო, რომეო და ჯულიეტა, კარმენი, ბოჰემა და სხვები არიან. მოგეხსენებათ, რომ საოპერო სოპრანო ძირითადად ლა სკალაში მღერის, თუმცა ამბობს, რომ ერთი სახლი არ აქვს. Soplio საოპერო თეატრების კარი მისთვის ყველგან ღიაა. ყოველ ასე ვთქვათ ორ თვეში ერთხელ მღერი სხვა თეატრში, სხვა ქვეყანაში, ეს არის მეტროპოლიტენ ოპერა ნიუ-იორკის, ეს არის ბერლინის შტატსოპერა, ეს არის ლონდონის კოვენ გარდენი, მილანის ლა სკალა და ასე შემდეგ, რა ვიცი, რომელი ჩამოვთვალო. ასე რომ არ შემიძლია აღვნიშნოთ თქვა რომ მღერი ლა სკალაში და ლა სკალა არის ჩემი მეორე სახლი, არამედ ასე ვთქვათ, სოფლიო თეატრები არის ჩემი მეორე სახლი. Ქართული სენსაცია, ასე უწოდა მუსიკალურმა კრიტიკამ ახალგაზრდა ქართულ საოპერო მომღერალს. თუმცა ნინოს საოპერო მონაცემების გარდა მისი მომხიბლავი გარეგნობაც არაერთხელ გამხდარა განხილვის საგანი. ნინო მაჩაიძეს ხშირად ანჯელინა ჯოლის ახალგაზრდობას ატარებენ. ვიჯექი ცენტრში სვავდი ყავას, ნუ მეკეთა ესეთი მზის სათვალე და ხო გაჩერდა ჯგუფი 20 იაპონელისა, ნუ დავიწყეს სურათების გადაღება, ეს გებოდნენ თვითონ და ჩვენთან სელფს იღებდნენ. ძალიან სახალისო იყო. Ну расაკვირველია მათი ფიქრეს რომ ანჯელინა ვიყავი, მე გული არ გაუტეხე და ნუ აი ესე ვიპოზიორე და შეგახსენებთ, რომ ნინომ პირველი საერთაშორისო წარმატება 2005 წელს მოიპოვა, როდესაც მილანის ლა სკალას აკადემიაში 400 კონკურსანტს შორის გაიმარჯვა და სასწავლებლად ვოკალისტთა კურსზე ჩაირიცხა. 2007 წელს ლა სკალასა და რომის საოპერო თეატრების სცენებზე ქართველი სოპრანოს ბრწყინვალე დებიუტი შედგა. მას მერე ახალგაზრდა არტისტი მსოფლიო საოპერო სამყაროში განთქმულ ვარსკვლავებზე არანაკლებ მოთხოვნადია. ამჯერად ნინო მაჩაიძე მშობლიურ სცენაზე ქართველი მსმენელის წინაშე 16 დეკემბერს თბილისის საკონცერტო დარბაზში გამოჩნდება.